Thank you, Mr. Rosling, for finding time in your busy schedule to talk to Tabula. გამარჯობა ბატონო როსლინგი, დიდი მადლობა რომ ტაბულას დროს უთმობთ. პირველი კითხვა, ხმლებს რატომ ყლაპავთ? Oh, that was since I was a medical student, you know. I wanted to be an actor. მე მსახიობი მინდა და ვყოფილიყავი, მაგრამ სცენიდან ჩამომიყვანეს. მითხრეს, როლში შესვლის უნარი არ გაქვს, სულ შენი თავი ხარ. ასე გამომაგდეს სტუდენტური თეატრიდან. მაგრამ აქტიორობა სულ მინდოდა. მე ისე მოხდა, რომ ჩემი ერთ-ერთი პაციენტი ხმლის მყლაპველი აღმოჩნდა. მან მასწავლა, უკვე ლოგინს იყო მიჯაჭვული. მე განცხადება გამოვაქვეყნე ადგილობრივ გაზეთში. ხმლის მყლაპველს, ხმლის ყიდვას სურს და ასე ვიყიდე ხმალი. So now I am both ახლა მე შვედეთის მეცნიერებათა აკადემიის წევრი ვარ, რომელიც ნობელის პრემიებს გასცემს. I am a proud member და of ხმლის მყლაპველთა ასოციაციის ამაყი წევრი. უკიდურესობები მოგწონთ? კი, დამასვებ ვცდილობ ჩემი საგანმანათლებლო მოღვაწეობისას. ჩემი ლექციები მყარ, მეცნიერულ, გადამოწმებულ ფაქტებს ეფუძნება. მაგრამ ვცდილობ ისინი სახალისო იყოს. ჩემი ორი მხარე ასე ერწყმის ერთმანეთს. Well, thank you. საქართველოში რატომ ჩამოხვედით? I was invited by UNFPA. მე გაეროს მოსახლეობის ფონდმა დამპატიჟა, ეს დიდი პატივია. That was humbling. I've never been. აქ არასდროს არ ყოფილვარ. It's a very interesting country. So tell me about some facts. ფაქტებით საუბარი მოგწონთ. You know, learned რა ფაქტები იცით საქართველოს შესახებ? Statistics. Yeah. I mean Georgia. საქართველოს სოციალურად განსაკუთრებით განათლების კუთხით განვითარებული ქვეყანაა. საქართველოში ქალები იმდენივე დროს ატარებენ სკოლაში, რამდენიც გერმანიაში. მაგრამ ეკონომიკა გვატემალას დონეზეა. ანუ ხალხი ბევრად წინაა, ვიდრე ქვეყანა. ეს გასაკვირი არ არის, თუ ისტორია შევხედავთ. საბჭოთა კავშირის დროინდელი პოლიტიკა, სამოქალაქო ომები და დაპირისპირება, რამაც უკან დაგხიათ. ხალხს მეტი შეუძლია, ვიდრე საჭიროებაა. მე ვიცი, რომ თქვენ წარმატებით ვითარდებით, ქვეყანა უკეთესი ხდება. საქართველოდან მილიონი ადამიანია წასული, არა? ეს იმიტომ, რომ მათი შესაძლებლობების გამოყენება საქართველოში არ ხერხდება. სავარაუდოდ ისინი უკან დაბრუნდებიან შემდეგ 10 წლეულებში. გულისხმობთ, როდესაც ქვეყნის ეკონომიკა გაიზრდება? კი, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგი ადგილია. ბოლო დროს საქართველოს შესახებ ცოტა გვესმის საზღვარგარეთ. ადრე პრობლემების შესახებ გვესმოდა. რევოლუცია, რუსეთთან ტრაგიკული ომი. დღეს პრობლემები სხვაგანაა. ახლა ვიგებ, რომ ეს საქართველო მიმზიდველია ტურისტებისთვის. კონფლიქტებისგან თავის დაღწევას ცდილობს და ნათელი მომავლისკენ მიილტვის. მედია სხვანაირად გაშუქებას იწყებს. Yeah, well, the fact is. კი, მაგრამ რეალობა ისაა, რომ საქართველო კლავინდებურად ოკუპირებულია, ჩვენგან 40 კილომეტრში რუსული ტანკებით განან. ცხადია იმეც ვინ არ ჩუნებთ, რომ ადრე თუ გვიან ეს საკითხი მოგვარდება, მაგრამ კი, მაგრამ თქვენ ამ პრობლემას ტანკებით ვერ მოაგვარებთ. ეს პრობლემა მოგვარდება თუ თქვენ შეძლებული ქვეყანა გახდებით, მიუხედავად ამ პრობლემისა. მეჩვენება, რომ ახლა სწორედ ეს ხდება. Well, thank you. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი საწინააღმდეგოს ამტკიცებს, თქვენ ფიქრობთ, რომ მსოფლიო დღეს უკეთესი ადგილია. რა განაპირობებს ამ რწმენას? მე არანაირი რწმენა არ გამაჩნია, რწმენა ეკლესიისთვისაა. შვედეთის მეცნიერებათა აკადემია რწმენით არ ხელმძღვანელობს, ცოდნით ხელმძღვანელობს. თუ ცოდნა არ გაქვს, მაშინ ალბათობაზე ვსაუბრობთ. სიცოცხლის ხანგრძლივობა არასოდეს ყოფილა ასეთი მაღალი, 70 წელი მსოფლიოს მასშტაბით. ბავშვების სიკვდილიანობა არასოდეს ყოფილა ასეთი დაბალი. დემოკრატიაში მცხოვრები ადამიანების ხვედრითი წილი არასოდეს ყოფილა ასეთი მაღალი.
შეხედეთ ბოლო არჩევნებს ინდოეთში, განა ეს წარმატება არ იყო, სიდიდით მეორე ქვეყანაში ძალაუფლება მშვიდობიანად შეიცვალა. არაერთი მაჩვენებელი მოწმობს, რომ დღევანდელი მსოფლიო უდავოდ უკეთესია, ვიდრე ოდესმე ყოფილა. შობადობა ხალხს აშინებდა დედამიწის მოსახლეობის მკვეთრი ზრდა. ახლა ის შემცირდა და თითო ქალზე 2.5 ბავშვი მოდის. ეს მყარი ფაქტებია და ბევრმა ამის შესახებ არ იცის. ჩვენ იმედები კი არ უნდა გამოვთქვათ, უნდა ვიცოდეთ, ან ვიცით, ან არა. საქართველოში არსებობს მითი, რომ ხალხი რომ მდიდარი იყოს, მეტი შვილი ეყოლებოდა. ბევრ პოლიტიკოსს უჩნდება პოპულისტური იდეა, რომ მოქალაქეებს ფულს დაპირდეს, იმ შემთხვევაში თუ ისინი მეტ შვილებს გააჩენენ. რა ურთიერთკავშირია ოჯახის კეთილდღეობასა და შობადობას შორის? თუ უკიდურესად ღარიბი ხარ, მაგალითად როგორც საუკუნეების წინანდელ საქართველოში ან აფრიკის ზოგიერთ ქვეყანაში, შვილები გჭირდება იმისთვის, რომ შეშა მოგიგროვონ ან წყალი მოგიტანონ. ამასთან უკიდურეს სიღატაკეში ბავშვები იხოცებიან. არ იცი რამდენი გადარჩება. ბავშვები არ არიან უზრუნველყოფილნი განათლებით. ასეთ პირობებში ერთი ქალი 5 ან 6 ბავშვს აჩენს. როდესაც მდიდრდები, ქალები განათლებას იღებენ. ხალხი სიღარიბეს თავს აღწევს. შობადობა იკლებს და ორს ქვემოთ ჩამოდის. შვედეთი ამ წერტილში 1930-იან წლებში აღმოჩნდა. თითო ქალზე 1.5 ბავშვი მოდიოდა. მაგრამ თუ უფასო საბავშვო ბაღები გაქვს, თუ ქალები კაცების თანასწორები არიან და თუ დახმარებები ჩნდება, პოლიტიკოსები სწორად მიიჩნევენ, რომ შობადობა იმატებს. მე 3 შვილი და 7 შვილიშვილი მყავს. საფრანგეთში, სკანდინავიაში, ნიდერლანდებში დღეს შობადობა უფრო მაღალია, ვიდრე 20 წლის წინ იყო. თუ შობადობის კლება მსოფლიოს მასშტაბით დადებით მოვლენად მიგაჩნიათ და შობადობის მაღალ მაჩვენებელს პრობლემად მიიჩნევთ, რატომ უნდა შეეწყოს ხელი შობადობის ზრდას? პრობლემა შობადობის მაღალი მაჩვენებელი არ არის. პრობლემა არის სიღარიბე. მაღალი შობადობის შიში 40 წლის წინ ჰქონდათ, მაგრამ ახლა ყველამ კარგად იცის, რომ როდესაც ქვეყანა სიღარიბეს თავს აღწევს, ქალები განათლებას იღებენ, ჯანდაცვა და შესაბამისად კონტრაცეპტივები ხელმისაწვდომია, შობადობა ყველა ქვეყანაში თითო ქალზე 2 ბავშვამდე ეცემა. დღეს ირანში უფრო დაბალია შობადობა, ვიდრე შვედეთში. თურქეთშიც ქალზე 2 ბავშვი მოდის. სტამბოლში უფრო დაბალია შობადობა, ვიდრე სტოკჰოლმში. როგორც ხედავთ, რელიგიამ ამ კუთხით ვერაფერი გააწყო. ბანგლადეშშიც იგივე მაჩვენებელია. ბევრი შვილი აზიისა და აფრიკის სოფლებში ყავთ, სადაც უკიდურესი სიღატაკეა. თუ სიღატაკეს დავძლებთ, ხალხი კონტრაცეპტივებს მოითხოვს და ამას თავად დაარეგულირებს. ჩვენ სიღატაკეს უნდა ვებრძოლოთ და არა მაღალ შობადობას. You're determined to fight devastating ignorance with a fact-based worldview that თქვენ ამბობთ, რომ ფაქტების უგულებელყოფას ებრძვით და ამ უგულებელყოფას დამანგრეველი ხასიათი აქვს. რატომ ფიქრობთ ასე? რა ინგრევა ფაქტების უგულებელყოფით? ყველას უნდა იმის გაგება, როგორია მომავალი. ყველა ირჩევს პროფესიას, თუ საქართველოდან წახვალ, გინდა იცოდეს აწახვიდე, თუ ბიზნესმენი ხარ, გსურს იცოდე რა სფეროში ჩადო ინვესტიცია, რას აქვს მომავალი. მაგრამ თუ აწყვო არ იცი, შანსი არ გაქვს მომავალი განსაზღვრო. ავიღოთ ფული. დღევანდელი ეკონომიკის მხოლოდ ნახევარია იქ, რასაც დასავლეთს ვუწოდებთ. დასავლეთ ევროპა, შეერთებული შტატები, OECD-ის წევრები. დანარჩენი გარეთაა. წლევანდელი წლიდან მოყოლებული დასავლეთის ხვედრითი წილი მსოფლიო ეკონომიკაში მუდმივად შემცირდება.
დღეს საქართველო ევროპას შეჰყურებს. დასავლეთ ევროპა მისთვის შესაძლებლობებითაა სავსე მრავალი მიმართულებით. 50 წელიწადში თქვენ ძალიან კარგ მდგომარეობაში აღმოჩნდებით, იმიტომ რომ მსოფლიოს ცენტრი სხვაგან იქნება. დღეს ამის თქმა რთულია, იმის გათვალისწინებით, რაც ერახში ხდება. დღეს აზიაში 4 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს. ეს მსოფლიო მოსახლეობის ნახევარზე მეტია. ამ საუკუნის ბოლოს საქართველოს დასავლეთით, ევროპასა და ამერიკაში თითო მილიარდი ადამიანი ცხოვრობს. აზიაში 5 მილიარდი, ხოლო აფრიკაში 4. თქვენზე გაივლის აბრეშუმის გზა, ოღონდ საწინააღმდეგო მიმართულებით. საქართველო ერთდროს სარგებლობდა იმით, რომ უსაფრთხო გზას წარმოადგენდა აზიიდან ევროპაში პროდუქციის გადასაზიდად. საუკუნის ბოლოს მიმართულება შეიცვლება. დიდი ბაზარი იქნება აზიაში. ევროპაში იქნება ინსტიტუციები, ინოვაციები. ევროპაში მეტია ინდივიდუალური თავისუფლება. ევროპაში წახვალ ინსპირაციისთვის, ცოდნისთვის, მეცნიერებისთვის. ჩვენ ძალიან კარგი დამოუკიდებელი სამეცნიერო ინსტიტუტები გვაქვს. მაგრამ დინამიკა სხვაგან იქნება. თქვენ იმასაც ამბობთ, რომ ფაქტების უგულებელყოფასთან ერთად დიდი პრობლემა თავს მოხვეული, ახირებული იდეებია. რას გულისხმობთ? მაგალითად ის, რომ არსებობს დასავლეთი და დანარჩენი სამყარო. ზუსტად რას გულისხმობთ? ნიალ ფერგუსონს აქვს ამ სათაურის წიგნი. არსებობს განვითარებული და განვითარებადი სამყარო. შეხედეთ თურქეთს, ის თქვენი საუკეთესო მეზობელია. იგივე რელიგია აქვს, რაც თქვენ? არა. ისინი თავიანთი რელიგიის თანამედროვე ინტერპრეტაციას ახდენენ და ეს მუშაობს. თქვენ შეგიძლიათ საერთო ენა გამონახოთ. კი, თურქეთი ჩვენი ყველაზე დიდი სავაჭრო პარტნიორია. უფრო მეტი გახდება, გინახავთ თანამედროვე თურქული φιλმები. ერთ ორს გავიხსენებ, თუმცა ვიტყვი იმას, რომ თურქული სერიალები საქართველოში ძალიან პოპულარულია. ახალგაზრდა თურქები სრულიად ახალი ტიპის ადამიანები არიან. როდესაც მსოფლიოში აქტიურობაზეა საუბარი, თურქეთი მნიშვნელოვან როლს ასრულებს სომალიში მშვიდობის დამყარების პროცესში. ისინი იმხელა დახმარებას არ უწევენ, რამხელასაც დასავლეთ ევროპა, მაგრამ მათი დახმარება უფრო მიზნობრივია. ჩვენი იმედი, რომ ახლო აღმოსავლეთში მშვიდობა დამყარდება, მნიშვნელოვან წილადაა დამყარებული თურქეთზე. როგორ ჩამოვედი აქ? თურქული ავიახაზები. მიუნხენიდან ჩამოსვლად შეგეძლოთ. სტამბოლის აეროპორტი უკეთ მუშაობს. მე უფრო და უფრო მეც დავფრინავ სტამბოლისა და დუბაის გავლით. მსოფლიოს მიზიდულობის ცენტრი დაძრულია. საქართველო ძალიან ხელსაყრელ მდგომარეობაში აღმოჩნდება მომავალში. თქვენ ამბობთ, რომ ყველა ქვეყანა ნახშირორჟანგის გამონაბოლქვის შედეგად გამდიდრდა. ყველამ ამ გზით გაიუმჯობესა ჯანმრთელობის სისტემა. გჯერათ კლიმატის ცვლილების? თუ ეს ასეა და ქვეყნის გამდიდრება, ხალხის ჯანმრთელობა ნახშირორჟანგის გამონაბოლქვზე გადის, რას ფიქრობთ იმ რეგულაციებზე, რასაც პლანეტის გადასარჩენა დაწესებენ? ისევ გჯერათ, მე არაფრის არ მჯერა. ეს არ არის ჩემი აზრი, ეს მეცნიერულად მტკიცდება, რომ კლიმატი შეიცვლება ატმოსფეროზე ნახშირორჟანგის გამონაბოლქვის ზემოქმედების შედეგად. როგორ და რამდენად და რა ტემპით არ ვიცით. შეგვიძლია მხოლოდ ალბათობა შევაფასოთ. მოკლედ დროში ბევრი არაფერი მოხდება. ხმები კლიმატის სწრაფი ცვლილების შესახებ გაზვიადებულია, მაგრამ კეთილი ზრახვებით. გრძელვადიანი რისკები მნიშვნელოვანია, მაგრამ არათანაბრად ვრცელდება სხვადასხვა ქვეყანაზე. როგორ ფიქრობთ, რატომ არ ანახულებს პრეზიდენტ პუტინს კლიმატის ცვლილება? იმიტომ რომ რუსეთის დიდი ნაწილი ამით იხეირებს. ციმბირში ძალიან ნოყიერი ნიადაგია, მაგრამ იქ ძალიან ცივა. სხვა ქვეყნებისთვის, მაგალითად ბანგლადეშისთვის, კლიმატის ცვლილებას კატასტროფული შედეგები ექნება. მაგრამ ეს სწრაფად არ მოხდება.
თუმცა საქმე ისაა, რომ ენერგეტიკის სისტემის გამოცვლა სულ ცოტა ერთი თაობის გამოცვლა სჭირდება, მინიმუმ 25 წელი. უფრო გასაგები რომ გავხადო, რას ვამბობ, ჩვენ თქვენსავით გვყავს დიდი მეზობელი, რუსეთი. ბაბუაჩემი ამბობდა, რომ რუსეთი საფრთხეა. ბაბუაჩემიც იგივეს ამბობდა და მეც იგივეს ვამბობ. შეგვიძლია შევაფასოთ, წარმოადგენს თუ არა საფრთხეს რუსეთი მომავალში. სავარაუდოდ კი, მაგრამ ზუსტად არ ვიცით. დაახლოებით კლიმატის ცვლილებასავითაა, სავარაუდოდ, მაგრამ ზუსტად არ ვიცით. შეგვიძლია კი ჩვენ დავიცადოთ და არმია მაშინ შევქმნათ, როდესაც რუსული ჯარი სტოკჰოლმში შემოვა? არა, ჩვენ ეს არ შეგვიძლია. ჩვენ თავდაცვაში ინვესტიციები 25 წლით ადრე უნდა განვახორციელოთ. შესაძლოა აღმოჩნდეს, რომ რუსეთის საფრთხე საერთოდ არ არის და სხვა საფრთხეები დავინახოთ. ვინ იყო მართალი ერახთან დაკავშირებით? რას ამბობდა რუსეთი ერახში შეჭრაზე? თავდაცვა მომავალი საფრთხის ალბათობის შეფასება, იგივეა კლიმატის ცვლილებაც. Well, but on the other hand, like what about the regulations? Like მაგრამ რეგულაციები თავად ამბობთ, რომ თავარი პრობლემა სიღატაკეა. თავადვე ამბობთ, რომ ქვეყნები გამდიდრდნენ და გამოჯამთრდნენ ნახშირორჟანგის გამონაბოლქვის შედეგად. როდესაც კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებული რეგულაციების შემოგვაქვს ნახშირორჟანგის გამონაბოლქვზე, რას ვეუბნებით ღარიბ ქვეყნებს, როგორ უნდა გამდიდრდნენ ისინი, როგორ გაიუმჯობესონ ჯანდაცვა? დავუშვათ, რომ კლიმატი არ იცვლება და მეცნიერები ცდებიან. მხოლოდ ენერგეტიკული კუთხით შევხედოთ. რამდენად ჭკვიანურია ის, რომ რამდენიმე ქვეყანამ, რომელსაც ნავთობი აქვს, სხვების ნაცვლად მიიღოს გადაწყვეტილებები. კარგია, როდესაც რუსეთისთვის დათმობა გვიწევს, მასზე დამოკიდებულებები ვართ? კლიმატის ცვლილებას რომ თავი დავანებოთ, ეს საკმარისი მიზეზია იმისთვის, რომ ალტერნატიულ ენერგიებზე ვიფიქროთ. ხანდახან კლიმატის ცვლილებაზე კამათი ძალიან მძიმეა. შეხედეთ ერახში რა ხდება. ორ კვირაში თუ საუდის არაბეთში სუნიტებისა და შიიტების კონფლიქტი დაიწყება და სამეფო ჩამოიშალა, ნავთობის ფასი აიწევს. ასე რომ ალტერნატიულ ენერგიაზე ფიქრი უსაფრთხოებიდან გამომდინარეც გჭირდება. რეალურად ჩვენ არ გვაქვს საკმარისი ბუნებრივი აირი და ნავთობი, რომ კლიმატი შევცვალოთ. საუბარი ქვანახშირზეა. ალტერნატიული ენერგიის შესაქმნელად ტექნოლოგია გვჭირდება. რეგულაციები გვჭირდება ენერგიის ყაირათიანი გამოყენებისთვის. ახალი ტექნოლოგიები ძვირია და მდიდარი ქვეყნები გაწუდებიან, მაგრამ ღარიბმა ქვეყნებმა რა ქნა? რა და ქვანახშირი უნდა დაწვან და გაძლიერდნენ. თუ კი გერმანია ხურავს ატომურ ელექტროსადგურებს ქვანახშირის თბოსადგურების დახურვამდე, სხვებმა რატომ უნდა შეწყვიტონ ქვანახშირის წარმოება? შვედეთში სარეცხი მანქანების მწარმოებელი კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა, რომ გამოუშვებს ისეთ სარეცხ მანქანებს, რომლებიც ყველაზე ნაკლებ წყალსა და ენერგიას მოიხმარს, ვიდრე ნებისმიერი სხვა, იმიტომ რომ რეგულაციები ყველა შემთხვევაში გაჩნდება. კარგ ინვესტორს მომავლის განსაზღვრა შეუძლია. ისინი ხედავენ, რომ გარემოს დამცველები, რასაც ამბობენ, ჭკუასთან ახლოსაა. თუ ჩვენ შეგვიძლია ცხოვრების იგივე სტანდარტი შევინარჩუნოთ ნაკლები ენერგიის გამოყენების შედეგად, ხოლო შემდეგ ქვანახშირი ჩავანაცვლოთ ალტერნატიული ენერგიით, რომლის გამოყენება ყველა ქვეყანას შეუძლია, ეს ხომ დამოუკიდებლობას ნიშნავს. დღეს თქვენ კარგი ურთიერთობა გაქვთ აზერბაიჯანთან და ბუნებრივ აირსა და ნავთობს მათგან იღებთ. რა იცით ხვალ რა ხდება? რამე რომ მოხდეს, რუსეთთან უნდა წახვიდეთ და ეხვეწოთ. იმეც ვიტოვებ, რომ ეს ასე არ მოხდება. It's always good to have an alternative like this. იმეს თავი დავანებოთ და რაციონალურად ვიმსჯელოთ. თუ იარსებებს მზის ენერგიის სისტემა, რომელიც ყველას შეუძლია გამოიყენოს, მსოფლიო უფრო აზრიანი იქნება. მაგრამ ფაქტია, რომ დღეს მსოფლიო ენერგიის მხოლოდ 1% გამომუშავდება მზის და ქარის მეშვეობით. ამიტომ იმის იმედი ვიქონიოთ, რომ ტექნოლოგიური გარღვევა მოხდება. ჩვენ ქვის ხანიდან იმიტომ არ გამოვედით, რომ ქვა დაგვაკლდა, უკეთესად ცხოვრება ვისწავლეთ. ჩვენ არ უნდა დაველოდოთ ქვანახშირის მარაგების ამოწურვას. ქვანახშირის საბადოები არ არის კარგი სამუშაო ადგილი. ბევრი მიზეზი არსებობს იმისთვის, რომ ალტერნატიული ენერგიის წყაროებზე ვიფიქროთ. ამისი სტიმულირება შეიძლება ჭკვიანური რეგულაციებით.
თუ ინოვაციების შედეგად შევძელით, რომ მზის ენერგია ქვანახშირზე იაფი გახდა, ჩათვალეთ, რომ მისია შესრულებულია. თქვენ საქართველოში გენდერული თანასწორობის პროგრამის ფარგლებში ჩამოხვედით. რას ფიქრობთ გენდერულ თანასწორობაზე? რა არის მისი მიღწევის საუკეთესო გზა? ძლიერი ქალები. კვოტებზე, ხელოვნურ ჩარევებზე რას ფიქრობთ? შეიძლება ამან იმუშავოს კონკრეტულ დროსა და კონკრეტულ ქვეყანაში, მაგრამ ეს ბევრს არაფერს ნიშნავს. ჩვენ რაღაც პერიოდის განმავლობაში შემოვიღეთ კვოტა ქალ პროფესორებზე, მაგრამ მალევე გავაუქმეთ, იმიტომ რომ ამის საჭიროება არ იყო. ჩვენი ინსტიტუტის პრეზიდენტი ქალია. ის არ გამხდარა პრეზიდენტი იმიტომ, რომ ქალია, არამედ იმიტომ, რომ საუკეთესო იყო. თუმცა პროფესორი კვოტის დახმარებით გახდა. კვოტა ალკოჰოლივითაა, ცოტა შეიძლება გამოგადგეს, მაგრამ ბევრს არაფერს ცვლის. პოზიტიური დისკრიმინაციის ნიშნებს კვოტებში ვერ ხედავთ, მაგალითისთვის ავიღოთ ის, რომ ჩვენთან პარტიები მეტ დაფინანსებას იღებენ, თუ მეტი ქალი ყავთ პარტიაში. აკადემიურ სივრცეზე ვისაუბროთ, თუ კვოტები აკადემიურ სივრცეში ტვინების შემოდინებას უწყობს ხელს, მაშინ ისინი კარგია, თუ ეს არ ხდება, მაშინ არ ვარ და. ჯერჯერობით ჩვენ არ აგვითვისებია ქალის გონებრივი შესაძლებლობები. ყველაფერი, რაც ამაში დაგვეხმარება, კარგია. თქვენ ამბობთ, რომ ეკონომიკური კეთილდღეობა ნიშნავს მშვიდობას და რომ ეკონომიკურად მდგრადი ქვეყნები არ ომობენ. რას ნიშნავს ეკონომიკური კეთილდღეობა თქვენთვის? კეთილდღეობა ნიშნავს იმას, რომ ყოველ დილით შევდივარ სააბაზანოში და ცხელი და ცივი წყალი მაქვს. სააბაზანო სუფთაა, სამზარეულო კარგია. ბაღი ლამაზია და უსაფრთხო. უბანიც უსაფრთხოა. პატარა ეკონომიური მანქანა მყავს, რომელსაც ადვილად ვაყენებ ქუჩაში ისეთი ზომისაა. ანუ ისეთი მდიდარი ვარ, რომ არ მჭირდება მანქანით თავის მოწონება. აგარაკი მაქვს, რომელიც წინაპრებისგან დამრჩა. მოკლედ, კარგად ვცხოვრობ. მე ბევრი ფული არ მჭირდება, როდესაც დავბრუნდები, ხეზე სახლი უნდა ავაწყო ჩემს შვილიშვილებთან ერთად. სიამოვნებისთვის არ მჭირდება იახტა და ძვირფასი მანქანა. ვაპირებ დავჯდე ხეზე აშენებულ სახლში შვილიშვილებთან ერთად და ბრაზიანი ჩიტები ვითამაშე. კი, ამ ბრაზიანმა ჩიტებმა წაგულეკა Facebook-ზე, iPhone-ზე ყველგან ეგ მხდება. მოკლედ, იმის თქმა მინდა, რომ მე ისეთ საფეხურზე ვარ, მატერიალურად ბევრს არ მოვიხმარ. თუმცა მიხარია, რომ ამ საფეხურზე ამოსვლა შევძელი. მე ერთი ვიდეო მაქვს ჩაწერილი, რომელსაც ჯადოსნური სარეცხი მანქანა ქვია. არასოდეს წამიკითხავს ლექსია ადამიანებისთვის, რომელთაც თუ ფული აქვთ სარეცხ მანქანას არ ყიდულობენ. ხელით არ რეცხავენ კონკრეტული ნივთების გარდა არაფერს. ხალხმა უნდა გაითავისუფლოს დრო იმისთვის, რომ უფრო საინტერესო საქმე აკეთოს, ვიდრე მძიმე შრომა. როდესაც ამას ვახერხებთ, სხვა რაღაცეები ხდება ცხოვრებაში მნიშვნელოვანი. გამოდის თქვენ ფიქრობთ, რომ რუსეთი არ არის ეკონომიკურად გამართული ქვეყანა, რადგან მეზობლებთან ომობს. რუსეთი არ არის ეკონომიკურად გამართული ქვეყანა, იმიტომ რომ მას არ შეუძლია მისი ხალხის შესაძლებლობების გამოყენება ეკონომიკური კეთილდღეობის მისაღწევად. ამისთვის ის მხოლოდ ბუნებრივ რესურსებს იყენებს. ეს გარკვეულწილად ყველა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკის ტრაგედიაა, რომ ხალხი უფრო განვითარებულია. ზოგი Google-ში მუშაობს. ხალხმა აქ მათემატიკა იცის. ჭკვიანები არიან, მაგრამ საბაზრო ეკონომიკა არ მუშაობს გამართულად. ინსტიტუტები არ მუშაობს, რომლებიც საბაზრო ეკონომიკას დაარეგულირებდნენ. საგადასახადო სისტემები არ მუშაობს. ეს არის მთავარი პრობლემა. მერე ვიღებთ იმას, რაც უკრაინაში მივიღეთ.
ხალხი არის განათლებული, მაგრამ ეკონომიკა ჩამორჩენილი. ზოგიერთმა რეგიონმა კოლაფსი განიცადა. უკრაინიდან განყოფა უნდათ. მე ამას როგორც უკრაინის შიდა პრობლემას ისევ ხედავ. ნაწილს უკრაინიდან გამოყოფა უნდა და სხვები ამას არ ეთანხმებიან. ეს არის უთანხმოება უკრაინის შიგნით. There's a disagreement within Ukraine. Well, and my last question concerns about like genetically modified foods. ჩემი შემდეგი კითხვა განმოდიფიცირებულ საკვებს ეხება. შიმშილი და სიღატაკე თქვენც აღნიშნეთ, რომ მთავარი პრობლემებია. ადამიანები დღესაც იხოცებიან შიმშილი. საქართველოს მთავრობას სურს აკრძალოს გენმოდიფიცირებული საკვების წარმოება საქართველოს ტერიტორიაზე. On the territory of Georgia. I mean Georgia's GDP. რატომ? გონი ვიცი პასუხი. Why? როგორც ჩანს, მათ სურთ ადგილობრივი პროდუქცია უვიცებს მიყიდონ ევროპაში, რომელთაც ბევრი ფული აქვს და არ იციან, რომ გენმოდიფიცირებული პროდუქტი მავნებელი არ არის. ძალიან ჭკვიანური გადაწყვეტილებაა, იმიტომ რომ საქართველოს მაღალი ხარისხის პროდუქცია აქვს. ანუ თქვენ ამბობთ ჭკვიანურია, რომ ქართველებმა სხვადასხვა ქვეყნიდან იმპორტირებული იაფი გენმოდიფიცირებული პროდუქტი მიირთვან, თვითონ ძვირი ორგანული აწარმოონ და ექსპორტზე გაიტანონ. Like Georgian, like genetically organic food. What is the problem with genetic modification? It's one tool of medicine. რა პრობლემაა გენმოდიფიცირებულ პროდუქციაში? ეს ჯიშების გამოყვანის ერთ-ერთი გზაა. სხვადასხვა მეთოდი არსებობს. გენმოდიფიცირება, როდესაც გენს იღებ და სხვაგან გადაგაქვს და ახალი ჯიში გამოყავს. ერთ-ერთი მათგანია. It's just one more new tool. It's not the big one. შესაძლებელია რომ მსოფლიო დავაპუროთ გენმოდიფიცირებული საკვების გარეშეც, მაგრამ რატომ არ უნდა გამოვიყენოთ? რა პრობლემაა? რისკები ძალიან დაბალია. საქართველოში ავტოავარიებში წელიწადში 1500 ადამიანი კვდება. ჩვენი მოსახლეობა ორჯერ მეტია, მაგრამ შვედეთში 230 ადამიანი კვდება. Why do you think რატომ ხდება ეს როგორ ფიქრობთ? You have not advanced in your traffic policy. იმიტომ რომ საგზაო წესებს არ იცავთ და ეს სფერო მოწესრიგებული არ არის. You lose people in a tragic way. I think every Georgians have a friend who died as I had. როცა პატარა ვიყავი, იგივე სტატისტიკა იყო შვედეთშიც. People were killed as they are today in Georgia. This is a problem you have in front of you. And not genetically modified food. ეს არის პრობლემა და არა გენეტიკურად მოდიფიცირებული პროდუქტი. ეს იგივეა რომ სპილო თაგვს შეადარო. ეს ძალიან სამწუხაროა. Huge problem in traffic. It's really sad. Yes. I know. კი, ახლა თითქოს უკეთესი მდგომარეობაა ვიდრე იყო, მაგრამ ჯერ კიდევ შორსაა ნორმალურისგან. You have this tragic war. რამდენი ადამიანი დაიღუპა აგვისტოს ომში? დაახლოებით 500. 500 people. Yes. სამჯერ მეტი იღუპება ავტოავარიის შედეგად. Those are unnecessary. If you had the regulation, you have the თქვენ უსაფრთხოების ღვედის სავალდებულო შეკვრა 2 წლის წინ შემოიღეთ. ჩვენ 52 წლის წინ. Yes. We did it 52. თქვენ 50 წლის ჩამორჩებით შვედეთს. ქვეყნების მთლიანში და პროდუქტს თუ შევადარებთ, ალბათ უფრო დიდ ჩამორჩენას მივიღებთ. კი, მაგრამ ეს საწყენია, როდესაც აქ ჩამოვედი, თავის სახლში ვიგრძენი. თანამედროვე ხალხი, განათლების მხრივ თქვენ იგივე დონეზე ხართ. კულტურა მაღალ დონეზეა. რატომ უნდა იყოს ამხელა ჩამორჩენა? ერთი რამაა აღსანიშნავი, ერთია წერა-კითხვის ცოდნა და ფორმალური განათლება. საშუალო განათლება სავალდებულოა საქართველოში, სკოლაში შედიხარ და 12 წელი სწავლობ. მიუხედავად იმისა, ქალი ხარ თუ კაცი. მეორეა განათლების ხარისხი. I agree with quality. I agree on quality. But there's a risk now that you jump from the position you are to the debate of West Europe. გეთანხმებით, რომ ხარისხი პრობლემაა, მაგრამ ახლა არსებობს შესაძლებლობა, რომ ნახტომი გააკეთოთ. იმ შემთხვევაში თუ ისეთ რაღაცეებზე მოახდენთ ფოკუსირებას, რისი გაკეთებაც ადვილია. მონდომების შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ წელიწადში 1000 ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინოთ. მინიმალური ძალისხმევის გაწევაა საჭირო ამ კუთხით. ამას გენდერული პერსპექტივა აქვს. ძირითადად კაცები ავლენენ თავიანთ მამაკაცურობას მანქანის სწრაფი სიარულით. ამისთვის ადამიანები ციხეში უნდა მიდიოდნენ. ეს მნიშვნელოვანია ტურიზმის კუთხითაც. თუ ტურიზმის მეშვეობით ფული შეუნახსოვრთ, ქუჩაში გადაადგილება უსაფრთხო უნდა იყოს.
გამოდის დანაშაულსაც გულისხმობთ. კი, კრიმინალის დონეც დაბალი უნდა იყოს. ფიქრობ, სწორი მიმართულებით მიდიხართ და ძალისხმევის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ დააჩქაროთ წინსვლა, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგი ქვეყანაა. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით წარმატებულ ლექციას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, ის საინტერესო იქნება ქართული აუდიტორიისთვის. Thank you. Thanks.